ბავშვები ისხდნენ ერთად ორ სკამზე, სამი ბავშვი იყო და მივიდა მათთან ახლოს დადგა და რაღაც მინიშნებებს უკეთებდა ბავშვებს თვალებით, ხელებით. ბავშვებმა თავი ძალიან უხერხულად იგრძნეს და შემდეგ შემოაბრუნა ვიდეო კამერა. ესე თავისი ტელეფონი და აჩვენა ბავშვებს უხამსი სურათები. და ამ დროს ეხლა ცოტა ისეთი დეტალებია, დანარჩენს არ მინდა ჩაუყროვდე ამ ყველაფერს პოლიციაში მოვახსენებ. ბავშვები ძალიან ტრავმირებულები არიან და ფაქტი ნამდვილად დადასტურებული არის პედოფილიის ფაქტი და აუცილებლად უნდა იქნას იდენტიფიცირება. ტრანსპორტი იყო 2 ნომერი ავტობუსი, აი დაახლოებით ამ ადგილზე რუსთაველზე ამოვიდა პიროვნება. და აი იქიდან დაახლოებით მეგობრების ფენიქსამდე, ანუ გაგრძელდა ეს ყველაფერი, სადაც ბავშვები უკვე როცა მიხვდნენ ყველაფერს ჩამოვიდნენ სასწრაფოდ დროზე ადრე. ეხლა ვარ მოსული პოლიციაში, უნდა გავაკეთო განცხადება, საზოგადოების დიდი მოთხოვნა არის და ყველა მთხოვს და მე მუდარება აუცილებლად განვაცხადო პოლიციაში და მე ამ მოთხოვნას ვასრულებ და მეც ვფიქრობ, რომ ეს არის სწორად ნამდვილი მოქალაქეობრივი ვალი. რასაც ვაკეთებ. მე მინდა რომ მადლობა მოგახსენოთ, არ ვიცი თქვი თუ არა რომ შემომეხმიანეთ, დაინტერესდით ამ ფაქტით, ინფო რუსთავი და იმედია ყოველთვის იქნებით ჩვენი მოქალაქეების სამსახურში და რუსთაველების სამსახურში.